რაც გეუბნებათ რეჟიმი ამ გადაწყვეტილებას? რომ რეპრესიები გრძელდება, ამას მეუბნება რეჟიმი ჩვენ სფეროში გრძელდება, იმიტომ რომ საკმაოდ დაუმორჩილებელი აღმოჩნდა ეს სფერო და ასე ვერ იმორჩილებ ამ სფეროს, ეს სამწუხაროდ ძველი საბერძნეთიდან დაწყებული ყოველ ხელისუფალს გონია რომ ეს სფერო და ხელოვნება არის დაიმორჩილებენ და ვერ დაიმორჩილებენ, იმიტომ რომ ეს არის თავისუფალი ხალხის თავშესაფარი და ვერანაირი რეპრესია ვერ მუშაობს. ჩვენ ეგეთ სიტუაციაში სიცოცხლეც არაფრად არ გვიღირს. იმიტომ რომ თავისუფლების ფასი არაფერი არ არის. იცით რა მინდა გითხრათ, როგორ ფიქრობთ, რა უნდა იყოს თქვენი სამოქმედო სტრატეგია, რა უნდა გააკეთოთ? აი ამ ყველაფრის მერე ნახეთ ანდრო დაიჭირეს. იცით რა არის დოი გაუშვეს. ხო, ჩვენ გვაქვს საერთოდ ეს ჩვენ სკოლაში დევს ესეთი რაღაცა, როდესაც ვთამაშობთ, სამ შეკითხვას სვამთ ხოლმე, სამ კითხვას სვამთ ტექსტთან. რა მინდა, რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ, ხო? მე მინდა ის რომ რა თქმა უნდა ანდრო იყოს თავისუფალი და ამ თეატრს მაშინ აქვს რეპერტუარი, სადაც ანდრო თამაშობს. მაგრამ ვინაიდან ანდრო არ არის, რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ, რას ვაკეთებ ჩანს და როგორ ვაკეთებ გამოჩნდება. ეს არის რეპრესია, ეს არის ჩვეულებრივი რეპრესია. როგორ წარმოგიდგენთ ამ თეატრის მომავალი დათო დოიაშვილის გარშე? ეს არის ყველაზე პოპულარული თეატრი, ამ თეატრს მომავალი აქვს, ოღონდ ბევრი წლის მერე დათო დოიაშვილის გარეშე, ალბათ მეტყვი შეიძლება თვითონაც აღარ მოუნდეს, მაგრამ და განვითარდა, მაგრამ დღეს ამ თეატრს არ აქვს მომავალი დათო დოიაშვილის გარეშე, იმიტომ რომ არ არის ეს მათი გადასაწყვეტი, ვინც ეს გადაწყვეტა. იმიტომ რომ ეს თეატრი ფაქტიურად ნულიდან არის დათო დოიაშვილის აწეული და ქცეული იმათ, რაც არის დღეს და გამორიცხულია მის გარეშე ამ თეატრს საერთოდ ვინ უნდა მოიყვანონ კიდე ეგეც საკითხავია. აი ვინ მოაწერს ამაზე ხელს. ეს არის ანეკდოტი და მე არ მგონია რომ ვიღაცამ ეს გააკეთოს.